მოგესალმებით, დაგიბრუნდით ფოტოშოპის ახალ ვიდეო გაკვეთილით, სადაც გასწავლით თუ როგორ უნდა მოვნიშნოთ ობიექტები თავად უკვე სურათის შიგნით, რათა შემდგომ მასზე ჩვენთვის ასურველი მანიპულაციები განვახორციელოთ. ხედავთ, რომ კედელზე არის ხალიჩა და მოდი ვეცადოთ, რომ ეს ხალიჩა ამოვჭრათ. მისაც რომ ამოვჭრათ, ჩვენ ჯერ ის უნდა მოვნიშნოთ. გვაქვს რამდენიმე სახის მონიშნვის ინსტრუმენტი, რამდენიმე ჯგუფის, აი დაახლოებით ძირითადად არის სამი ჯგუფი, თუმცა უფრო მეტიც შეიძლება რომ იყოს. პირველი არის უბრალოდ ეს პრიმიტიული მონიშნები, სადაც გაერთიანებული არის ოთხკუთხედოვანი მონიშნა, ელიფსური მონიშნა და წერტილოვანი, როგორც ჰორიზონტალური, ასევე ვერტიკალური მონიშნა. მეორე ჯგუფის ინსტრუმენტები, ესენი არის ლასო თული, სადაც თავისუფალი მონიშნის ინსტრუმენტი, უბრალოდ სადაც გადაატარებთ მაუს, ის ადგილი მონიშნება, და ასევე პოლიგონალური ინსტრუმენტები არის, სადაც ხაზზე გადაკეთებთ მონიშნას, და იგივე უბრალოდ შედარებით უფრო ჭკვიანი ინსტრუმენტი არის მაგნიტური ლასოს ინსტრუმენტი. გაჩვენებთ ამას ყველაფერს. ასევე გვაქვს შემდგომი ჯგუფი მოსანიშნე ინსტრუმენტების. პირველი არის ჭკვიანი ინსტრუმენტი, თვითონ ობიექტის მონიშნის ინსტრუმენტი, პროგრამა, სადაც დაინახავს თავისი ალგორითმით გამოთვლის, თუ რომელი არის ობიექტი, აღნიშნოს სურათზე, რომლის მონიშნა შესაძლებელია რომ გინდოდეთ თქვენ. ასევე გვაქვს სწრაფი მონიშნის ინსტრუმენტი და ჯაროსნული ჯოხის ინსტრუმენტი. მოდი დავიწყოთ პირველი ინსტრუმენტით, პირველი ჯგუფში, რაც არის ოთხკუთხედოვანი მონიშნა, რადგან ხალიჩა ოთხკუთხედოვანი ფორმის არის. დავდგეთ ხალიჩის მარცხენაც და კუთხეში, დავაკლიკოთ მაუსის მარცხენა ღილაკს თითი, ისე რომ არ გაუშვათ, შემდგომ და გადავატაროთ ხალიჩის მარჯვენა ქვედა კუთხისკენ, ისე რომ მოვეცვათ, რაც შეიძლება მთლიანად ხალიჩა. შემდგომ შეგიძლიათ გაუშვათ მაუსს ხელი, თუ დააზუმებთ დაინახავთ, რომ ეს სრულყოფილი მონიშნა არ არის, თუმცა ოთხკუთხედოვანი ინსტრუმენტს რაც შეეძლო თავისი გასაკეთებელი გააკეთა. ჩვენ შეგვიძლია მონიშნული ადგილი გამოვაცალკეოთ, ან უბრალოდ დავადუბლიროთ, გამოყოთ სურათი და Ctrl-J-ის გამოყენებით კლავიატურაზე დავბრუნდეთ უკან და ახლა გამოვიყენოთ Ctrl-Shift-J. ასეთ დროს უკვე დაინახავთ, რომ გამოვრთავ თვალს, ქვედა ლეიერიდან ამოიჭრა და ახალ ლეიერად გამოიტანა. უთელი ფონი იმიტომ აქვს, რომ ქვემოთ უთლად არის, მე არ მოსგულისხმობ, ეს არაფერი, ისეთი უბრალოდ წნულისთვის გითხარით. დავბრუნდეთ ახლა უკან და ვეცადოთ, რომ ეს ხალიჩა შედარებით უფრო სრულყოფილად მოვნიშნოთ. სანამ ხალიჩის მონიშნას გავაგრძელებთ, მანამდე გაჩვენებთ უბრალოდ, თუ ისე რაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ ეს მეორე ინსტრუმენტი, რომელიც არის ელიფსური მონიშნა. თუ რაიმე წრის მონიშნა გვჭირდება და ამოჭრა გვჭირდება რაიმე ადგილიდან, შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. ელიფს დახაზავს იმ შემთხვევაში, თუ შიფტ-ღილაკს არ დაახმართ. უბრალოდ ისე გადავატარებთ რაიმე არეალზე. აი ეს ჩვეულებრივი ელიფსი მონიშნა. ხო, მონიშნის მოხსნა არ მიხსენებია, როგორ უნდა მოხსნათ. დაუშვათ, გადავატარეთ ელიფსი და გაუქმება რომ დამჭირდეს მონიშნი, ამისათვის Ctrl-D უნდა აკრიფოთ კლავიატურას. თუ მინდა რომ სრულყოფილი წრე მოვნიშნო, მაშინ Shift-ღილაკს დავაკლიკავთ თან და ისე დავიწყებ ელიფსის მონიშნას. დაინახავთ, რომ როგორც არ უნდა გადაკაჩოთ ან მარჯვნივ მარცხნივზევით ქვემოთ უკიდურესად მაუსი, ის სრულყოფილი წრე არ დაირღვევა. ისე Ctrl-D და ისე მოხსენთ მონიშნა. მიბრუნდეთ ამ ხალიჩის მონიშნას, ისე მოვნიშნოთ ეს არეალი. თუ რაიმე რთული მონიშნა გააკეთეთ უკვე და არ გინდათ, რომ ის მონიშნა დაგეკარგოთ, ამისათვის გვაქვს ჩვენეთი ესეთი ფუნქცია, დავაკლიკოთ აქ Selections, შემდგომ ქვემოთ არის Save Selection, მიანჯეთ რაიმე სახელი ან რაიმე რიცხვი ციფრი ჩაწერეთ, დავუშვათ 1 და ეს მონიშნა შეგენახებათ. ანუ თქვათ, რაიმე რთული მონიშნა არის, შემდგომ რაღაც ოპერაციები გააკეთეთ კიდევ და უკან რომ დაბრუნება რომ არ მოგიწიოთ, Ctrl-Z-ის საშუალებით, რომელიც გაგიოქმოთ სხვა გაკეთებულ ოპერაციებსაც პროგრამაში, ისედაც და არ იქნება ეს პრაქტიკული. ამისათვის ჩვენ აქ Selection-ში შევალთ და უბრალოდ ერთხელ დამახსოვრებულ მონიშნას გამოვიტანთ, აი აქ რაც არის, თქვათ 1 და 2, გრძელი მონიშნები მაქვს გაკეთებული, იყოს 1 ბოლო რაც მოვნიშნე, ოკეი, და მოინიშნება შენახული მონიშნა. მოდი ახლა გავაგრძელოთ და შევეცადოთ, რომ რაც შეიძლება სრულყოფილად მოვნიშნოთ ეს ხალიჩა, ისე რომ აი კარგად ზედმეტი ნაწილები, აი როგორც არის უკან არსებული კედლის ფონი, არ გამოყვეს და ეს ჩამოკლებული რაც არის, ეს გარეთ დარჩენილი ხალიჩის დაბოლოებებიც რომ შევიტანოთ მონიშნაში. ამისათვის მე დამეხმარება უკვე ქვედა მონიშნის ინსტრუმენტების ჯგუფი. პირველი ის არის ლასო თული, რომელიც საშუალებას მაძლევს თავისუფლად მოვნიშნო რაიმე არეალი ან განნიშნო. ამ
ამასთან ერთად მე დამავიწყდა მეხსენებინა ის რომ თუ მონიშნვის დამატება ან გამოკლება დაგჭირდება, როცა მონიშნას გააკეთებ, გამოჩნდება ეს აიკონები, რომლებიც ამას უზრუნველყოფენ. Თუ თქვათ პირველზე იქნება ეს მომართული, ნიშნავს რომ თუ თქვენ გააკეთებთ რაიმე მონიშნას, ის ძველი მონიშნა დაიკარგება და მხოლოდ ახალი მონიშნა დარჩება, რომელსაც ბოლოს გააკეთებთ. Tu cuad meore iconi kneba, aset rosta pixelebuli, nișnaus rom, quens arsebul monișnaus, daimateba, ahali monișna, romasat monișnau, tai daușuata, ragața, ese, kawakete, da, hedautrom, este nacili, rad sedmeti, ho, arsebuli monișni, daimatebitis, daimat. Შემდგომი რაც არის, ეს ნიშნავს, რომ ჩამოაკლდება, ანუ გამოაკლდება არსებულ მონიშნას, რა ადგილსაც მონიშნავთ, ის ნაწილი ჩამოაკლდება. Აი დაუშვათ ახლა ეს ზედმეტი რაც არის, ესე ფრთხილად განვნიშნავ. Აი ესე, შემდგომ შეგიძლიათ ზემოთაც წაიღოთ, არა აქვს ამას დიდი მნიშვნელობა, აი ესე შეერთებთ საწყის წერტილთან. Და ის ზედმეტი მონიშნა, ზედმეტი კედლის ფონი რაც არის ჩამოაკლდება. Ესე შეგიძლიათ ნაწილ-ნაწილ უბრალოდ მაუსით ესე განნიშნოთ, გადაატაროთ იმ ადგილას, ისე რომ მონიშნის დროს მაუსით არ გაუშვათ ხოლმე, მაუსის მარცხენა ღილაკს და ესე შეძლების დაგვარად მეტნაკლებად სწორედ მონიშნა მონიშნა. იდეაში ეს ზედმეტი პატარა ძაფები და ბუსუსები რაც აქ დიდ დარ მჭირდება და შემიძლია ესეც განვნიშნო, აი აქაც შეგიძლიათ ჩამოაკლოთ მონიშნა. Უბრალოდ ესენი კარგად აკონტროლებთ ხოლმე. Რაც შეეხება თავად უკვე ეს მეოთხე რაც არის, ეს არის თანაკვეთა, ანუ უბრალოდ გაჩვენებთ ახლა გადავიყვა მეოთხეზე, აი აქ შუა არეალს რასაც მოვნიშნავ. Აი აქ დაინახავთ რომ ხძველ მონიშნასთან საერთო რაც იქნება ახალ მონიშნას, ის ნაწილი დარჩება, დანარჩენები გაქრება. Დავაბრუნებ კონტროლზე თუ კანის მონიშნებს და გავაგრძელებ მხალიჩის მონიშნას. ამასთან ერთად თქვენ ნებისმიერ რომ გადართოთ, გადმორთოთ, ხედავთ რომ ეს რომ გადაიტანოთ ეს მონიშნას და რქრება ეს ინსტრუმენტების შეცვლის დროს კომბინირებულად გამოიყენოთ, შეგიძლიათ ერთმანეთთან ეს ინსტრუმენტები. დავაბრუნოთ ახლა ისევ აქ და გავაგრძელოთ ხალიჩის მეტნაკლებად სრულყოფილად მონიშნა. შემიძლია გამოვიყენო პოლიგონალური ლასოს ინსტრუმენტი, პოლიგონალური მონიშნის ინსტრუმენტი დავარქვა, რომელიც არის აი აქ მეორე განყოფილებაში. პოლიგონალური ლასოს ინსტრუმენტის დროს ისეთი თავისუფალი მონიშნა არ ხდება, როგორც მისი წინამორბედის წინა ვარიანტის შემთხვევაში. დავუშვათ, დავაკლიკოთ აი სადღაც აი აქ. Შემდგომ გავუშვათ მაუსხელით და გადავატაროთ აი წამოვიღოთ აქამდე. დავაკლიკოთ ისევ. შემდგომ შეგვიძლია შიგნით აი აქაც დავაკლიკოთ. შემდგომ შეგვიძლია შიგნით შევიტანოთ. Оп, ай ара, ай შეცდომა დაუშვი, სხვა რეჟიმზე მქონდა დაყენებული და ეს პირიქით ჩამომაკლო ეს მომატების ნაცვლად. დავბრუნდები ახლა უკან და დავდგები აქ. იგივეს გავიმეორებ საწყის წერტილთან, სადაც არის, უნდა მიუბრუნდეთ, როცა აი აქ წერტილების შეერთებასთან მიდგება უკვე საქმე, დაინახავთ რომ აიკონს მარჯვენა ქვედა კუთხეში გაუჭდება პატარა რგოლი, რაც ნიშნავს რომ აი იმ ადგილას ვარ, სადაც უნდა ვიყო. დააკლიკავთ და ოპ, აი დაემატება ეს მონიშნა. ესე მუშაობს ერთი სიტყვით ეს პოლიგონალური ლასოს ინსტრუმენტი. შეგვიძლია აი ეს უთოთ იგივე განვახორციელოთ აქაც. Და რაც შეეხება უკვე მესამე ინსტრუმენტს, რაც არის მაგნიტური ლასოს ინსტრუმენტი, ეს შედარებით უფრო ჭკვიან ობიექტად ითვლება, რომელიც საშუალებას გვაძლევს თვითონ პროგრამა თავისით მიხვდეს, სად უნდა მონიშნოს ეს წერტილები, ანუ იდეაში წინა ვარიანტის გაუმჯობესებული ვერსია არის. საწყის წერტილი აერჩიეთ და უშუალოდ სადმე იყოს აი აქ და შემდგომ დააკლიკეთ ოდნავ ზემოთ, რომ ის შავი არეალი მოიცვათ კარგად. ასე დროს პროგრამა ხვდება, რომ თვითონ შეუძლია მიხვდეს სად უნდა ჩადგას საჭირო წერტილები, სადაც გააკეთებს მონიშნას, აი ეს თვითონ ეს ხედავთ ოთხკუთხედები, სადაც უჩდება, ამას მე არ ვაკეთებ, თვითონ პროგრამა აკეთებს, მე უბრალოდ მაუსით ქვემოთ მივდივარ, ხოლო თვითონ სადაც პროგრამა საჭიროდ ჩათვლის, იქ უსვამს მოსაჭირო წერტილებს, როდესაც შედარებით უფრო რთული გამოსახულებები არის უკან, ბევრი ფერი ირევა ერთმანეთში, ასეთ დროს თქვენ შეგიძლიათ რომ მიეხმაროთ პოლიგონალური ინსტრუმენტს, თვითონ კი დგამს ამ წერტილებს, მაგრამ შემიძლია მეც რომ დავაკლიკოთ ეს წერტილი გაჩდება იმ ადგილას, სადაც მე დავაკლიკავ. თუ კი რაიმე ხვდებით რომ პროგრამა არასწორად მიდის, თქვენ უკარნახოთ საიტიდან წავიდეს და როგორ უნდა წავიდეს, იმით რომ თქვენს ჩადგათ მაუსის მარცხენა კლიკის დახმარებით წერტილები.
როდესაც რამე არასწორი წერტილის დაფიქსირება მოხდება, დავუშვათ ახლა ამ შემთხვევაში, backspace-ის გამოყენებით შეგვიძლია წაშალოთ წერტილები და აი აქაც აქაც ახლა შევიდა ჩიკნით, სადაც უნდა იქ დავკლიკია. მთავარია საწყის წერტილთან მივიდეთ, space ღილაკს ვიყენებ, რომ ზევით ავაჩოჩო სურათი. Ასეთ დროს შიგნით როცა ხართ მონიშნის შიგნით, მნიშვნელობა არ აქვს, სად დააკლიკავს ეს ინსტრუმენტი, მთავარია საწყის წერტილთან მიხვიდეთ. Moglet, ce ți lebiți de guara? Noi nici n-ai halicea. Așa mi-a zis, ce-i tava mahsorot? Tau șat hutian mi va nicio. Tava mahsorot, rom arda cu cargos sau mă lăsa, bro, ce s-a dus pe acțiu, te s-rom, raime s-rot sa monish, tau ce s-a dat pe trutul obiect, ce-am cum is monish, nu șevi nahut. Ahla, ce vulia, bro, control shift, ce i scam o canebit, am uitat. Tliani surat, dan, salgi ca vitanot, aia ca s-a headout rom araris s-rul opilad monish nuli, arat te talebi mai ți am aquatum, ca ara ușau, rugot ca cotili mai ți agat gebati mi s-a tus rom, mi s-a luat tuiton rogor mușau, se s-a tus instrumenti. Შემდგომ ამას თქვენი სრული სამებ გამოიყენებთ ძალიან ბევრ რაღაცაში. დავაბრუნოთ ახლა აქ საწყის პოზიციაზე, მონიშნა შეგვიძლია მოხსნათ Ctrl D-ის გამოყენებით. და ახლა გადავიდეთ მესამე ჯგუფის მონიშნაზეც. Მოდი ავირჩიოთ პირველი მათგანი. ახალ ვერსიებს ეს Object Selection Tool აქვს. Ძველ შედარებით ძველ ვერსიებს, რომლებიც 3-4 წლის წინ გამოვიდა, შესაძლებელია ეს Object Selection Tool არ იყოს და მისმაგვირად ან Quick Selection Tool-ის აიკონი იყოს გამოტანილი გარეთ, ან Magic Wand Tool-ი იყოს გამოტანილი გარეთ. Ну, в любом случае, майнц ახსნია Object Selection Tools, ეს არის ასევე ინტელექტუალური ინსტრუმენტი, რომლებიც პროგრამებზე თვითონ ხდება დაახლოებით, რაც შეიძლება იყოს რაიმე ობიექტი, რომელიც თქვათვის საინტერესო შეიძლება რომ იყოს ფოტოზე. მივალ ახლა მაუსით უბრალოდ რაიმე ობიექტთან, აი დაუშვათ ხალიჩასთან, პროგრამა გეუბნებათ, რომ აქ რაღაც ობიექტს ხედავთ. ასევე ეს კამთან როცა მიდიხართ, ხედავთ ასევე კარებთანაც როცა მიდიხართ, დაინახავთ რომ რაღაც ობიექტს ნიშნავს. როგორც კი საკმარისია რომ უბრალოდ კლიკი მიცეთ, დააკლიკოთ მაუსის მარცხენა ღილაკს, ღილაკით ეს მონიშნე, ეს ადგილი, რომელსაც გიჩვენებთ მანამდე პროგრამა, მონიშნება. ასევე აქ თუ დავდგებით, შეგვიძლია სკამიც მონიშნოთ, ერთი სკამი და უკვე ხალიჩა და სკამი გვექნება მონიშნული. როგორც კი წყვეტილი ხაზები გამოუჩნდება, დაინახავთ რომ მონიშნო ჩაიგდო, თუმცა ვერ გეტყვით რომ ეს სრულ ყოფილად მუშაობს. შესაძლებელი არის რომ რაღაც რაღაცები გამორჩეს, აი ამ შემთხვევაში ხედავთ რომ სკამის რაღაც ნაწილი არ არის მონიშნული და ჩამოკლებული ასევე აი აქაც. თუმცა ამ ინსტრუმენტზე შეგვიძლია ჩავამატოთ რაიმე მონიშნა ან გამოვაკლოთ, როგორც წინა შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს აიკონები აქ ნარჩუნდება და შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ სხვა ზედა მონიშნის ინსტრუმენტზე და უბრალოდ მიამატოთ ამ ჩამოაკლოთ მონიშნა, აი დაუშვათ აი სკამის ეს ნაწილი, შეგვიძლია რომ პოლიგონალური ინსტრუმენტი ესე მარტივად მოგვარდეთ და დავამატოთ მონიშნა. აი აქ დაუშვათ ზედმეტად არის მონიშნული, ანუ ეს შეგვიძლია რომ ამოვაკლოთ როგორც პოლიგონალური, ასე ლასოს თულის ინსტრუმენტის. Შეგვიძლია ჩვენ შემდგომი სხვა ინსტრუმენტებიც გამოვიყენოთ, რომელიც თვითონ ამ ინსტრუმენტი შიგნით იმალება და ეს არის Quick Selection Tool, სწრაფი მონიშნის ინსტრუმენტი. დააკლიკეთ, აი აქ უკვე ის ზევით რაც იყო წინა შემთხვევებში, ეს დამატება, მონიშნის დამატება, გამოკლება და თანაკვეთა, თანაკვეთა არ გვაქვს, გვაქვს მხოლოდ ახალი მონიშნა, მონიშნის დამატება და მონიშნის გამოკლება. აქ ჩვენ ხვდებით მონიშნის დამატება, რადგან ისე რაც არის არჩეული. სიძლიერე მონიშნის არეალის სიძლიერე რომ გავზარდოთ, აქედან აქ 15 პიქსელზე არის დაყენებული, მაგრამ შემიძლია რომ გავზარდო. Ეს 18-ამდე ხედავთ რომ ეს რგოლიც გაიზრდება, თუმცა რო არ ვიწვალო, კლავიატურაზე გვაქვს ორი ძალიან სწრაფი ღილაკი, მარჯვენა ფრჩხილი და მარცხენა ფრჩხილი, რომელიც დაგვეხმარება ამ ინსტრუმენტის რადიუსის გაზრდაში. მარცხენა ფრჩხილი საშუალებას მოგვცემს, რომ შევამციროთ რადიუსი, მარჯვენა პირიქით საშუალებას მოგვცემს, რომ გავუზარდოთ რადიუსი. თუ დავაკლიკავთ, დავინახოთ, რომ აი ნენელა თითო-თითო ეს ჯერალი დაკლიკვით თქვენს ჩანაფიქს როგორც მიხვდება, ისე შეავსებს იმ მოცემულ არეალს და მონიშნავს. თუმცა ხედავთ რომ ზედმეტი რაღაცები შეიძლება წააყოლოს, კაც შეგვიძლია გადავიდეთ და ზედმეტ ადგილას დავდგეთ და მოვაშოროთ ის ზედმეტი მონიშნა. მეტნაკლებად ზუსტად მოინიშნა და ახლა უკვე შეგვიძლია ჩვენ Ctrl Shift J-ის გამოყენება, რომ ვითომ ამოვჭრათ ეს დეტალები სურათიდან. მშვენიერია, შეძლებს და კვარად ამოიჭრა. ცოტა მეტი დრო რომ დამეხარჯა, აქაც კარგად გამოვაცალკევებდი ამ თვითონ უკან კედლის ფონი რაც ჩანს იმას ამ სკამიდან. უბრალოდ არმედ რომ ძალიან გრძელი გაკვეთილი და ძალიან დამბლელი გამოვიდა სამეებს თავადაც თვითონ დამოუკიდებლად მიხვდებით.
დაუბრუნდები Ctrl Z-ის გამოყენებით უკან, კიდევ რა შეიძლება რომ გაჩვენოთ. ახლა მონიშნეს დავამახსოვრებ მაინც ყოველი შემთხვევისთვის. ეს არის Magic Wand Tool, ანუ მაგიური ჯოხის ინსტრუმენტი, რომელიც საშუალებას იძლევა რაიმე ზედაპირები მოვნიშნოთ. დაუშვათ ახლა ხარჯჩა და შავი ფერის დეტალები მინდა რომ მოვნიშნო, ამიტომ ერთ გვაროვან ფერებს ირჩევს ხოლმე მოსანიშნოთ ეს ინსტრუმენტი. დავაკლიკოთ აი ერთ გვაროვან ზედაპირი, სადაც დაინახა პროგრამამ, მხოლოდ იმ შავებს მოვნიშნავს. თუ დანარჩენი შავების მოვნიშნას დაგჭირდებათ, ეს სათითაოდ შეგიძლიათ უბრალოდ დააკლიკოთ ხოლმე შიგნით და დაიწყეს მონიშნას. 9-ია სრულყოფილი და არ მონიშნება, იმიტომ რომ ხედავთ რომ რაღაცები პატარ-პატარა პიქსელები მონიშნის გარეთ და ტოვა, იმიტომ რომ შედარებით უფრო ღია ნაცრის ღია შავი ფერები დაინახა პროგრამამ, ისინი არ მოგინიშნათ, მხოლოდ კაცრად დაახლოებით ერთგვაროვან ფერებს ნიშნავს. იმისათვის რომ ცოტა უფრო შეარბილოთ და უფრო მეტი ფერის მონიშნის საშუალება მოგცეთ, აქ პროცენტული მაჩვენებელი გაზარდეთ, დაუშვათ 80-მდე და უფრო ხედავთ რომ ესე დააკლიკეთ ერთ-ერთ მათგანს პატარა პიქსელში და არჩენებით უცებ მთლიან პატარ-პატარა პიქსელებით უცებ მოგინიშნოთ. ეს ინსტრუმენტი უფრო აი ამისთან რაღაცებისთვის გამოიყენება. თუ მთლიანად ფოტოზე გჭირდებათ და ერთგვაროვანი ფერების ყველგან მონიშნა, აი აქ select და როცა მონიშნული არის, მიეცით similar და სადაც კი დაახლოებით ერთგვაროვან ფერებს დაინახავს, იმ ადგილებს მონიშნავს. ახლა ამ შემთხვევაში ცოტა გაუგებრად მონიშნა, იმიტომ რომ ზედმეტად რბილად მივანიჭა ეს ტოლერანტობა. ხედავთ რომ რაც უფრო დაბალ ტოლერანტობას მიანიჭებთ, უფრო ცოტა ფერებს, სადაც დაინახავს აი მსგავს მუქ ფერებს, მხოლოდ იქ მონიშნავს. ცხადია ეს შეიძლება გამოსადეგი არ იყოს და უბრალოდ მხოლოდ ხალიჩის მიდამოში გჭირდებოდეთ. ამისათვის ზედმეტი რაც არის ხალიჩის გარეთ, შეგიძლიათ რომ უბრალოდ აი ესე მთლიანად ერთი ხელის მოსმით, აი ლასოს ინსტრუმენტით გააქროთ მონიშვნიდან და მხოლოდ ხალიჩაზე არსებული მონიშნები დატოვოთ ეს შავი ფერი, რაც თქვენ გინდოდათ. დაუშვათ ამის ამოჭრაც გჭირდებათ, ისევ Ctrl Shift J და მედიაში ესე ამოიჭრა. ნუ კი რაღაც შეიძლება ცოტა ისეთი არაპრაქტიკული იყოს, უბრალოდ მეცადინებისთვის მგონია რომ მაინც საინტერესო შეიძლება რომ იყოს თქვენთვის. დაუბრუნდები ისევ უკან და მოუხსნი მონიშნას და ბოლო რისი ჩვენებაც მინდოდა, რაც პირველ ჯგუფში არის ორი ინსტრუმენტი, რომელიც არ გაჩვენეთ, ვერტიკალური და ჰორიზონტალური თითო პიქსელოვანი ინსტრუმენტი, აი Single Row Mark Tool და Single Column Mark Tool. დაუშვათ, დავაკლიკოთ პირველ მათგანს, მივიდეთ სადმე სურათზე და ერთჯერადად მაუსის მარცხენა კლიკით დავაკლიკოთ, დაუშვათ აი ამ ადგილას. ხედავთ რომ რაღაც მონიშნა გაჩნდა, აი ესეთი. თუ ძალიან დააზომებთ, დაინახავთ რომ ერთი პიქსელი რაც არის ჰორიზონტალურად მთლიანად სურათზე მონიშნავს იმ ერთ პიქსელს. ახლა რაში უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ეს? არ ვიცი, შეიძლება ბევრი რაღაცა შეიძლება რომ გამოიყენოთ თქვენ, მაგრამ ძირითადად რაშიც იყენებენ ხოლმე გრაფიკოს დიზაინერები, იმას გაჩვენებთ. ეს დროს ამ მონიშნაზე გააკეთებთ Ctrl T-ს, ხედავთ გაჩნდება ესეთი მონიშნის მონიშნა. თუ შემთხვევაში გამოიყენებთ ესეთ დროს და მაუს მიიტანთ ამ მონიშნასთან, დაინახავთ კურსორი მიიღებს ესეთ ფორმას, სადაც ნახავთ რომ ორი ურჩეს საპირისპირო მიმართულების ისრიანი აიკონი გამოჩნდება. ჩამოკაჩეთ ქვემოთ და ნახოთ რა მოხდება. ან თუნდაც ზემოთ არ აღნიშნულობა, რაც მონიშნული იყო იმ თავიდან იმ ერთ პიქსელით გასწრივ, ანუ თვითონ ჰორიზონტალზე რაც მონიშნული იყო იმ ერთ პიქსელში, თელს სიგრძეზე ჩამოწელავს იმ ერთ პიქსელს, ზუსტად ფაქტობრივად დაადუპლირებს. აი ზუსტად ანალოგიურად შემიძლია ზემოთაც ავწიო ბოლომდე და ეთანხმეთ და ესეთი ძალიან ლამაზი ფონი მივიღეთ პიქსელური ინსტრუმენტის გამოყენებით. ანალოგიურად ეს მოდი ჰორიზონტალზე ხო გავაკეთეთ, ახლა გავაკეთოთ ვერტიკალზეც. აღვიჩიოთ ვერტიკალური, აქაც დავდგეთ ზუსტად დაახლოებით იგივე ადგილას, ეს წითელი ფერი სადაც არის დაახლოებით იქ, აი მოინიშნა. აქაც Ctrl T, აქაც Shift-ის გამოყენებით გადავკაჩოთ. უნდა გითხრათ რომ Shift-ის გამოყენება ეს ახალ ვერსიებში, თორე ძველ ვერსიებში შესაძლებელია Shift-ის გამოყენება არც იყოს საჭირო და Shift-ის გამოყენების გარეშე რომ გაწელოთ ესე რომ ვთქვათ სურათი. ფაქტობრივად წელავთ ჩვენ სურათს, რაც არის აი ესეთი საინტერესო ფონი მივიღეთ. დღეისათვის იდეაში სულ ეს იყო, რისი თქვენთვის ჩვენებაც მინდოდა. წესით საინტერესო გაკვეთილი უნდა გამოსულიყო. ეცადეთ სახლში ბევრი ვარჯიშოთ. ახლა კიდე გაგმშდობებით, დაგიბრუნდებით მალე ახალ-ახალი ვიდეოებით, როგორც Photoshop-ში, ასევე Illustrator-ში. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.